მეგობრებო, ვინც იცის ნორმასტერი, მან ხელები მოიტეხა, ორი ხელი მოიტეხა, მოტოციკლეტით პოსტზე დადო ორი ფოტო. ხელი იქ რა მოტეხილი. ვუსურვებ გამოჯანმრთელებას. ერთი თვე ვიდეოებს ვერ დადებს, მე მგონი, ან 2 თვე. და დაუწერთ კომენტარებში ნოტმასტერის პოსტში, რომ გისურვებთ წარმატებებს. თქვენ თუ დაწერთ, ძალიან კეთილი ადამიანები ხართ. ნახვამდის, მეგობრებო, მომავალ შემთხვევამდე. ოღონდ ერთი რაღაც უნდა იმახსოვროთ, სანამ გავთიშავ. ყოველთვის სიკეთე უნდა გააკეთო. მილიონერი იყო, მაინც სიკეთე უნდა გააკეთო. ადამიანს, ანუ ვინმე ხელი მოიტეხა, დაეხმარო, დაინახო დარეკო სასწრაფოში. ეს დაიმახსოვრეთ, მეგობრებო. ამიტომ აქ უნდა დაგემშვიდობოთ. ნახვამდის.